შეხვედრა ბიოპროდუქტების წარმოებისა და ბაზრის განსავითარებლად იყალთოში სასტუმრო სავანიდში სოფლის მეურნეობის სამინისტროს არასამთავრობო სექტორის და ბიოპროდუქტების მწარმოებლების შეხვედრა გაიმართა. მინისტრის მოადგილესთან ქვეყანაში არსებული კანონმდებლობის დახვეწის საკითხები და დღის წესრიგში მდგარი პრობლემატიკა განიხილებოდა. სასტუმროები სავანითი, ბაზიერი და თამარიონი ქვეყანაში პირველები შესთავაზებენ დამსვენებლებს და ტურისტებს ბიოპროდუქტს. მინისტრის მოადგილესთან შეხვედრის შემდეგ ბიოპროდუქტის, მათ შორის ღვინის დეგუსტაციაც გაიმართა. ბიომეურნეობებს ჩვენ ქვეყანაში აქვს ძალიან სერიოზული პერსპექტივა. მოგეხსენებათ, რომ ძალიან ბევრ რაიონში იმის გამო, რომ მოსახლეობა იყო შეჭირვებული დიდი ხნის განმავლობაში, პესტიციდების ხმარება არ ხდებოდა, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ეს გამოვიყენოთ როგორც წამახალისებელი ფაქტორი ბიომეურნეობების სტიმულირების თვალსაზრისით. ჩვენ ინოვატორებიც ვართ, იმიტომ რომ საქართველოს მასშტაბით ერთ-ერთი პირველი დიდი კომპანია არის, რომელმაც საკმაოდ სერიოზული ამბიცია დაფიქსირა ამასთან დაკავშირებით, რომ საკუთარ მომხმარებელს შევთავაზოთ ჩვენ ბიოლოგიურად სუფთა პროდუქცია. მნიშვნელოვანია ესეთი ადგილების გახსნა საქართველოში, როგორც შიდა ტურიზმისთვის, ასევე იმ ადამიანებისთვის, ვინც საქართველოს სტუმრობს, როგორც განსაკუთრებულ სტუმართმოყვარე ქვეყანას. ძალიან მომეწონა ის ფაქტი, რომ სასტუმროში მთლიანად არის გამოყენებული ბიოპროდუქტები და ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტები.